შეიძლება არ დავიწყო ზურაბ გორგილაძის ლექსით, რომელსაც აფხაზი ქვია. რომელიც თვლი რომ პროგრამაა ჩვენი ერთობისა. არა მხოლოდ აფხაზეთთან, არამედ საქართველოს ყველა კუთხესთან. საქართველო, ქართველი, ხომ ერთობას ნიშნავს. საქართველო კრებითი სახელია. მას ფუძედ ერთი უდევს. შეერთება. ვისი შეერთება? აფხაზის, მარგალის, აჭარელის, სვანის, რაჭველის, კახელის, ერელის და ასე შემდეგ. მრავალთა სხვათა ერთიანად საქართველო ქვია. უპირველეს აფხაზეთის სუნთქვა უნდა ვისწავლოთ. ჩვენი მთებში აფხაზ გმირის გმინვა უნდა ვისწავლოთ და მშობლიურის მქუხარებად ვიწამოთ. რა ძალა აქვს ამ გულგაშლას, ამ კლავებს და ამ ლექსებს აფხაზ დიაცს აფხაზურად თუ ვერ მიუვალერსე უძველესი ჭაპანივით გონჯგალო და ცინცხალო ჩვენს გენებში დაბოგინობს ვარაი და წინწყარო გალაღებულ არჩვებივით აჭარაში დარჩენილი თარბების და აგირბების ხინთბების და ხალითბების აცამბების ჩაუშბების ენა უნდა ვისწავლო როცა ამ ფრთებს გამოვისხამ ჩაქრეს ჩემი საუფლო სხვათა ენით თუ შეგბედო ან თუ გაგესაუბრო მანამდე კი ჩვენს დიდ ქართულს შენს ძარღვებშიც მიმავალს შენი ენის ხავერდის ქვეშ გვედრებ ნუ და მიმალავ კაცმა რომ თქვას ედინაცვალს გავდა ხშირად სოფელი წვეთობით მოგროვილებს რა გვაქვს გასაყოფელი ისტორია ბდღვინავს ჩვენი ტოლფერი და სწორფერი ერთი უღლის ხარღვინიებს რა გვაქვს გასაყოფელი სხვა ვერ მოხნავს ჩვენ საყალოს ჩვენი ძვლებით მოფენილს სიმღერის და ცრემლის გარდა რა გვაქვს გასაყოფელი გესმის ვიღაც მღერის მთაზე ხმიანსა და ფხიანსა სიყვარულში დაათენდა ჩონგურს და აფხიარცას ეს ჩვენი მხარის უშესანიშნავესი პოეტი ზურაბ გორგილაძის პროგრამაა რომ რას ნიშნავს ჩვენი ძმობა ერთი უღლის ხარღვინიებს რა გვაქვს გასაყოფელი ჩვენს ქვეყანას რომელსაც იბერია ქვია რომლის გაბრწყინებას ველოდებით არადა ის ბრწყინავს ჩვენ ვერ ვხედავთ ვერ დავინახავთ თუ თვალებს არ გავახელ გულს არ გავხსნით და არ გვეცოდინება ვინ არის აფხაზი ტერიტორიის დაკარგვა საშიში არ არის საშიშია ჩვენში აფხაზის დაკარგვა მე აფხაზი ვარ თამამად შემიძლია თქვა ჩემში დადის ის წესი ის რიგი რაც ოდიდან კავკასიელს აფხაზ ვაშკაც ჰქონდა აფხაზ დიაც ჰქონდა და ასე შემდეგ რომ ნახავთ აფხაზურ სიმღერას ვარადას აფხაზურ ცეკვას ხო ბურძგლები გვაყრის ჩვენია ესა და იმიტომ ქონდა ეგეთი შემთხვევა სკოლიდან წაგვიყვანეს გემით გუდაუთაში ბანაკი იყო ესეთი მოსწავლეთა კომკავშირლების
და შევედი მივხვდი რაღაცა ჩემს მამულში ვარ იქაც რაღაცა ჩემია იქ რომ მოდიოდა აფხაზი კაცი და რომ მომესალმა ესე თავ დახრით შესაბამისად როგორ მენატრება ეს როგორ გვაკლია ეს მათი წესი და რიგი მათი ყოფა აფხაზეთი ჩემი ზურაბ ცინცხილაძის მე აჭარელი ვარ ჩემი მშობლიური მხარეა ასევე აქ რამდენიმე ათეული ათასი ოჯახი აფხაზი ცხოვრობს რომელიც თავის მამულად თავის სამშობლოდ თვლის ამ მიწას და კიდევ ერთი ისტორიაში არის ესეთი ფაქტი მოჰაჯირობის დროინდელი რუსეთი რო შემოვიდა აფხაზეთში პირველად სანამ აჭარაში შემოვიდა და იქედან ესეთი პროგრამა ჰქონდათ რომ ადგილობრივი მოსახლეობა მკვიდრი სანდო არ იყო იმპერიისთვის და ისინი უნდა გაესახლებინათ სხვა ეთნოსი უნდა ჩაესახლებინათ და აფხაზეთიდან გამოდევნეს ნამდვილი აფხაზები გადაასახლეს თურქეთში და მაშინ აჭარა თურქეთის შემადგენლობაში იყო ესე იგი ბათუმში ჩამოვიდნენ თურქეთში მერე აქაც შემოვიდნენ რუსები და აქედანაც დაიწყეს იგივე აქცია მაგრამ შეიძლება ითქვას რომ ჩვენ რომ სახლობთ აქ ქართველნი აჭარაში იმათი დამსახურებაც არის რომ იმათმა გასწავლეს გვითხრეს რომ ფუძეს არ მოწყდეთ გადასახლება და გაკარგვინებთ მიწას და სამყოფელს თქვენსას მამულს მოწყვეტილი კაცი უძულურია ვერსად ვერაფერს ვერ გააკეთებს უძველესი ბერძნულ მითოლოგიაში არის რომ დევგმირია კაცი და როგორ შეიძლება დამარცხება მხოლოდ მიწაზე მოწყვეტით აერში თუ აიყვან და ყოველთვის ცდილობს მტერი რომ ჩვენ მოგწყვიტოს მიწას რომ დავკარგოთ სულიერება და ის ძალა რაც ჩვენ და კავკასიელებს ძირითადად გააჩნიათ ძმებო ვიძლო აფხაზო ძმებო ჩვენ გავაგრძელებთ ისეთივე ცხოვრებას რაც ისტორიულად მოგდგამს ჩვენი ერთობით და ძლიერებით რაღაცა ბოლო 2 საუკუნეა იბრძვის რაღაცა დიდი იმპერია რომ დაგვაცილონ ერთმანეთს და მათ ეხმარებიან ვიღაცები სხვადასხვა პატარა ეთნოსები რომ ჩვენი დაცილებით ისინი სარგებლობენ და ჩვენს კონფლიქტზე დაცარიელებულ მიწებს იკავებენ და ვიცოდეთ ეს ნათლად ჩანს ესა ჩვენ ერთობით სხვას ნუ მოახნევინებთ ჩვენ საყალოს ჩვენი ძვლებით მოფენილს ჩვენ ერთი წინაპარი გვყავდა დიდება აფხაზეთს დიდება ჩვენს ქვეყანას დიდება კოლხეთსა და იბერიას მათი ერთობისა იყოს და ჩვენ აუცილებლად დავინახავთ იმ ბრწყინვალებას და იმ სიდიადეს რაც ჩვენ გაგვაჩნია